Ovel Dillas, Dillis Rasadze, Rivuzev, Wismo Heltatman, Chola, Takip Irebas, Irbades, Gamma Dior Kalakshi, Centrishi, the Bichem Megobrebs. Luka Zakutashvili Akhlats Megobrebtan Shesakhvedrad Miichkaris. Luka im Mokhalis Etajgupis Tseuria, Romelits Koronavirustan Dakavshirebit Sheikna Borjomshi. Ახალგაზრდების შეხვედრის ადგილი ქალაქის ცენტრია. დღის გეგმას კიდევ ერთხელ ინაწილებენ. ყველა მიცის იმ დღეს რომელ ობიექტზე უნდა იმუშაოს. მოკლედ დღევანდელი დღისგან იგი ასე გადანაწილდება რა. ლუკა, შენ და თორნიკე წახვალთ ბანკში. თემო, შენ და ლუკა გუდმართან, სალომე და შენ სასადილოში ზევით. ის ბოლოს შევიკრიბოთ და შევაჯამოთ დღევანდელი დღე და დავგეგმოთ მომავალი დღე. Ამის შემდეგ ყველა თავის ობიექტზე მიდის და დაკისრებული მოვალეობის შესრულებას იწყებს. Მათი მთავარი ფუნქცია ხალხმრავალ ადგილებზე რიგების დარეგულირება და წესრიგის დაცვაა. Დავალების შესრულება არც ისე მარტივია, თუმცა არსებულ სირთულეებს ხალხის დახმარების სურვილი ძლევს. Ერთგვარად ქალაქს ვემსახურებით, ერთგვარად ქვეყანას ვემსახურებით და შეძლების და გვარად როგორც შეგვიძლია და როგორც შესაძლებლობები გვაქვს, ვეხმარებით მოქალაქეებს. Salomon მოხალისეთა ჯგუფის შესახებ სოციალური ქსელიდან შეიტყო. Მაშინვე დაინტერესდა და ჯგუფის წევრი გახდა. Სახლში დარჩენას გარეთ გამოსვლა და ხალხის სამსახურში ყოფნა ამჯობინა. Ქონდა სურვილი რომ ყოფილიყავი მოხალისეთა ჯგუფში, რადგან ანუ ხა ისეთ პერიოდია რომ ყველაფერი ისვენებს, ნუ ვიშენებდი და მირჩევნოდა რომ ყოფილიყავი ჩვენი ქალაქის გვერდით. Mohaliseta ჯგუფში შედიან წითელი ჯვრის საზოგადოების ბორჯომელი მოხალისეები და მუნიციპალიტეტის აიპების თანამშრომლები. Გარდა რიგების დარეგულირებისა მოხალისეები ბინაზე ემსახურებიან სოციალურად დაუცველი მოსახლეობის მომსახურების ცენტრის 70 წელს გადაცილებულ ბენეფიციარებს. Მათთვის კუთვნილი სადილი სასადილოდან ბინაზე ყოველდღიურად მიაქვთ. Მოხალისეები ჩვენ დარეკავენ ვის როგორ ჭირდება დახმარება და შეძლების დაგვარად მოხალისეებს ვაგზავნით ჩვენ არის მაგალითად ზარებიც ხელხაზე რომ სახლიდან ვერ გამოდის მოქალაქე და მაღაზიიდან ან აფთიაქიდან ესაჭიროება რომელიღაცა პროდუქტი მოხალისე ჩვენი მანქანით ვაგზავნით მიდის იმ ადამიანამდე და აფთიაქში ეგზავნება ასე რომ თქვა და ის რაც ჭირდება იმ მოქალაქეს სახლში მიაქვს ამ მოხალისეებს. როგორც რიგითი მოქალაქე მადლობა მინდა გადაუხადო ბორჯომის მუნიციპალიტეტს და საკრებულოს, რასაც ისინი ჩვენი ქალაქისთვის აკეთებენ, ასევე მოხალისეებს, ამ ოქროს გოგო ბიჭებს და ყველა აიპის თანამშრომელს, რომელსაც ზედმიწევნის სწორად აქვს გადანაწილებული თავთავიანთი ფუნქციები და ემსახურებიან ჩვენ ქალაქს. მოხალისეთა ჯგუფის წევრებს ერთი მიზანი აერთიანებთ: დაეხმარონ მოქალაქეებს. Მათი სურვილი არა შეიძლება მალე დაამარცხონ უხილავი მტერი, რომელსაც კორონავირუსი ჰქვია. Ისინი ერთხმად მოუწოდებენ ხალხს დაიცვან არსებული რეგულაციები და მითითებები. მოსახლეობას ვეტყოდი, რომ დაიცვან ჰიგიენა, ყოველთვის დაიბანონ ხელები, ბევრჯერ დაიცვან ერთმეტრიანი დისტანცია და დარჩონ სახლში. Ეკიპირება გაიკეთონ, როგორც ვის შესაძლებლობა აქვს, პირბადე თუნდაც ხელთათმანი და აუცილებლობის შემთხვევის გარეშე არ გამოვიდნენ გარეთ. Მოუწოდებ ყველა მოქალაქეს, რომ ჩვენ გემსახურებით თქვენ და დარჩით სახლში.